ძალიან საინტერესო ამბავი უნდა გითხრათ, მაკეტებში გაცოცხლებული პატარა გერმანული დაბა. თავისი ისტორიით და იქ ცხოვრები ადამიანები. Ჩვენი სიუჟეტის გმირი ახალგაზრდა ხელოვანი ოთო ოქროცვარიძეა, რომელიც უკვე 2 წელია დიორამებს ქმნის. Როგორ გაჩნდა იდეა და როგორია მის შემოქმედება, ამას გვალცა ჩარგაზიასა და რევაზ ნებიერიძის სიუჟეტიდან გავიგებთ. Și ceapsul, dabas, matare blis, mahuzeps. Sadgurze, ce mod nebit helși, adamiene pe gasam gzavro vladem za debia. Aseti jria molitit treba, schoreba, ert germanul da sahlebeșic. Romelit tweet nasau mahelovanma, oto okrosvaridze, maket i sahicekna. Și n-ar sobriva dați obilis, hodesma, utheda figurabei, concretul istoria scovien. Ყველაფერი ბავშვობაში მატარებლების შეგროვებით დაიწყო. Ალბათ ვერც წარმოიდგენდა, რომ ერთ დღესაც სწორედ ამ ყველაფრით შექმნიდა ზღაპრულ გარემოს. Ბავშვობიდან აი ვაგლოვებდი ამ მატარებლებს, ასე ვთქვათ, მამაჩემი პირველი ინიციატორი, ვინც ანუ ასე ვთქვათ, ეს მატარებლებს ხიდულობდა სულო რაღაცები და აი ამ სახლში მაგალითად თელეზო გაშლილი ქონდა ხოლმე მატარებლები და თამაშობდი ხოლმე. Ეს რა გავაკეთე, ნუ მივხვდი რომ რაღაც კარგი და მე დავიწყე უკვე YouTube-ში ყურება ამ დიორამების მაკეტების კეთების რაღაცები ხა იქიდან ვისწავლე რაღაცები მე თვითონ შევისწავლე ჩემი და აქ შეხვდებით რეკრეაციულ ზონას, პატარა ტბას, ნავებით და ხიდზე მოსეირნე ადამიანებს. ზოგი სადღაც მიიჩქარის, ზოგსაც მატარებლის სადგურზე აგვიანდება, რომელიც მალე გაჩერდება, შემდეგ კი ყველა საკუთარ გზას გაუყვება. Რაღაც გერმანულ დაბას ვაწყობ, სადაც არის წელას. პატარა მოსახლეობის ადგილიც, სადაც არის კინძის სადგური, გვირაბები, ესე ვთქვათ, აი პატარა ინდუსტრიული ზონაც არის. Da, să șoane de la საერთოდ ძალიან მიყვარს გერმანული დაბი რაღაც სოფლები და ასე შემდეგ და კარგად მოწესრიგებული ლამაზი ისინი რომ სადგურები ხეები ბაღები თქო ძალიან ლამაზი მიყავდი ყოველდღე ხელოვანისთვის სამუშაო საკმაოდ შრომატევადია თუმცა პროცესი სასიამოვნოა ნამუშევრების შესაქმნელად სხვადასხვა მასალას იყენებს. საბოლოო ჯამში დამღლელი არის თუ არა დამღლელი, ძალიან სასიამოვნო პროცესი. თან მითუმეტეს თუ რაღაცა გამიგივა, ყველაზე მაგარი. ამავდროულად კიდე ერთი ის ნოაქვს ამ ყველაფერს, რომ რასაც ერთხელ გააკეთებ, ხვდები რომ მეორეჯერ უფრო მაგარი შეგვიძლია. იმიტომ რომ პირველია, პირველად, ბევრი შეცდომა აქვს, თუმცა აი ამ მაკეტის გაკეთებაში იმდენი შეცდომა აქვს, დაშვებული რომ მეტი არ შეიძლება, მაგრამ ნენელა ვსურვებ, რომ ყველაფერი, ესე ვთქვათ, გამოვასწრო და მოიყვანო საბუნებრივში რაღაც შეკოფილებამდე. ოთო ოქროსვარიძეს სამომავლოდ ბევრი გეგმა აქვს. სურს რომ შექმნას დიდი მაკეტი, სადაც ქალაქიც და დაბაც ერთად იქნება. განსხვავებული თემატიკით, იქ მცხოვრები ადამიანებით და მათი ამბებით.